ახალი იყო თბილისის თბილისში წყალდიდობა, მაგრამ ისეთი მასშტაბური და ასეთ კატასტროფული როგორიც იყო 2015 წელს არასდროს არ ყოფილა. Ну негативური პირველი შეიძლება თქვა და ეს არის, მეორე негативური ეს გახდა 90-იანი წლები, როდესაც ხალხი ჩიმშულობდა და ცხოველებს ეგარ ვიაპარაკოთ. Ау საშინაო კატასტროფული მდგომარეობა არის. Сорат ესეთი იყო, რომ აი მასია ვეფხვი რომელიც ვახსენე, ხო, მისმა სურათმა მოიარა ევროპის გაზეთები ისეთ მდგომარეობაში იყო და შესაბამისად დახმარებას ჩამოვიდა შემდეგ ცხოველთა დაცვის საზოგადოებისაგან, რომ ასე დიდი მტაცებლები მაინც გამოყვებული იყო. ეს ორი ყველაზე ნეგატიური ეს პერიოდი მახსენდება. რაში პოზიტიური, რაც პოზიტიური ბევრია ხოლმე შეიძლება. ზოგ შემთხვევაში პოზიტიური ესე კარგად არ აღსორდება თქვენ ადამიანს, მაგრამ მაგალითად ყველაზე უფრო პოზიტიური რაც კი ალბათ თბილისის ზოოპარკის ისტორიაში ყოფილა, ეს გახდა ცხილოს დაბადება.